განვაგრძობთ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების თქვენთვის გაცნობას. დღეს დიანა თურმანიძე ეროვნული ფორუმის კანდიდატების გეგმებსა და დაპირებებს გაგაცნობთ. ეროვნული უსაფრთხოება, ტოლვილები, სამართლიანი სასამართლო, განათლება და შიდა მიგრაცია. ეს ის პრობლემებია, რომლების მოგვარებას გამარჯვების შემთხვევაში ელდარ ხალვაში, მადლენა მახარაძე და ავთანდილ დავითაძე საკანონმდებლო დონეზე შეეცდებიან. ეროვნული ფორუმი ის პარტიაა, რომელმაც პოლიტიკურ ასპარეზზე გამოსვლის სურვილი გაუჩინა. ელდარ ხალვაში საქართველოს პარლამენტში ამომრჩევლის მხარდაჭერის იმედად დეპუტატის მანდატის მოპოვება 68 ოლქში შეეცდება. კანდიდატი ამბობს, რომ პარტიის ხედვები და სამოქმედო გეგმა ქვეყანას სარგებელს მოუტანს. გამარჯვების შემთხვევაში აპირებს ეროვნული უსაფრთხოების ლტოლვილთა და სამართლიანი სასამართლოს საკითხები საკანონმდებლო დონეზე დააყენოს. ჩვენ სულ სხვანაირი შეთავაზება გვაქვს. ჩვენი ამომრჩევლისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის, რომ მოსამართლე, რომელიც დღეს დანიშნულია ან 10 წლით, ან 3 წლიანი გამოსაცდელი ვადით, ჩვენ გვაქვს შეთავაზება, ავირჩიოთ მოსამართლე, საყოველთაოდ ავირჩიოთ, კენჭისყრით ავირჩიოთ. დაცული იქნება მოსამართლე, მისი თავისუფლების ხარისხი იქნება, დამოუკიდებლობის ხარისხი იქნება ძალიან მაღალი სტანდარტის და მოსამართლე არ შეეცდება იყოს აი რაღაც თვითცენზორ. 38 წლიანი პედაგოგიური მოღვაწეობა და განათლების სფეროში შეძენილი გამოცდილება დაეხმარება ყველა პრობლემური საკითხი, რომელიც მისთვის ცნობილ სფეროშია საკანონმდებლო დონეზე განიხილოს. მადლენა მახარაძე თვლის, რომ განათლების კუთხით სამუშაო ბევრია. მაჟორიტარობის კანდიდატი ამომრჩევლის მხარდაჭერას 70 ოლქში შეეცდება. დღემდე ქვეყანას არ გააჩნია საზოგადოებრივად შეთანხმებული განათლებისა და მეცნიერების სფეროს, აი როგორ იცით, განათლებისა და მეცნიერების სფეროს ერთიანი კონცეფცია. კარგად არის გაწერილი ჩვენს ეროვნული ფორუმის საარჩევნო პროგრამაში, არა მარტო ის ხარვეზები და ის პრობლემები, არამედ ამ პრობლემებიდან თავის დაღწევის გზები და საშუალებები. და ფიქრობ, ამ კუთხით არ გამიჭირდება მე მუშაობა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ეროვნული ფორუმი გამარჯვების შემთხვევაში ყურადღებას მიაქცევს, შიდა მიგრაციის პროცესის შეჩერება. ავთანდილ დავითაძე ამბობს, რომ ამ პრობლემის მოსაგვარებლად პარტიას თავისი ხედვა ჩამოყალიბებული აქვს. დავითაძე მანდატის მოპოვებისთვის ბათუმის 68 ოლქში იბრძოლებს. აუცილებელია შემოვიღოთ რეგიონებში დიფერენცირებული გადასახადები. რას ნიშნავს ეს? იმ რეგიონებში, სადაც აი ესე დაცლილია ჩვენი რაიონები, შემოვიღოთ ახალი საგადასახადო ნორმები, რომელიც ხელს შეუწყობს არა მარტო გამოცოცხლებას ამ რაიონების, არამედ თითოეული იქ მაცხოვრებელი დაინტერესებული გახდება, რომ თავიანთი წვლილი საწარმოები შექმნა ამა თუ იმ რეგიონებში. ეროვნული ფორუმის ლიდერმა კახაბერ შარტავამ მხარდამჭერებს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები როგორც საქართველოს პარლამენტში, ისე აჭარის უმაღლეს საბჭოში 19 აგვისტოს წარუდგინა.